ადამიანის და შენობის ახალი სიცოცხლე. ეს ქუთაისია. ქრონოლოგიას თუ გავყვებით, აიეტის, მედიას, დავით აღმაშენებლის, აკაკი წერეთლის, ცისფერ ყანძელების, ფუტურისტების, პოეტებისა და არტისტების, კოდე მარჯანიშვილის, ზაქარია ფალიაშვილის, ბოლო 90-იანებში კი პანკებისა და როკერების ქალაქი. დღესდღეობით კი ის ოფიციალურად იმერეთის მხარის ადმინისტრაციული ცენტრი და საქართველოს საპარლამენტო დედაქალაქია. ეს ქალაქი ყო ავანგარდში ყოველთვის. და მე მინდა რომ ისევ გავხდეთ ეს ავანგარდი, ანუ ქალაქი, რომელიც ავანგარდის ავანგარდში იქნება. და ამიტომ ძალიან გამიხარდა და კიდევ უფრო გამიხარდა რომ ესეთი საინტერესო და ულამაზესი სივრცე აღმოვაჩინეთ და ქალაქმა გადაწყვიტა რომ დაგვითმოს ეს სივრცე, რომ რაღაც განვითარდეს, რაღაც ამოძრავდეს. ქუთაისის ცენტრში მირანდას მიერ აღმოჩენილი სივრცე 19 საუკუნის ბოლოს აშენებული ამპირის სტილის ულამაზესი შენობა აღმოჩნდა, სადაც გასული საუკუნის 900-იან წლებში ცნობილი ექიმი და საზოგადო მოღვაწე გაბო გოგიელი ცხოვრობდა. საბჭოთა პერიოდის დროს შენობა საბავშვო ბაღს ეკავა. მოგვიანებით აქ იყო კომპიუტერული ცენტრი, შემდეგ ერთ-ერთი პარტიის ოფისი. დღეს კი ეს სივრცე ქალაქის კუთვნილებაა. როცა გავიგე რომ ეს დაიწყო ეს პროექტი კონვერსია, ჩემთვის იყო ეს რაღაცა აღმოჩენა და რაღაცა სტიმული, ამიტომ მომენტალურად ვეცადე მომეძიები ადგილი, სადაც შეიძლებოდა ეს სივრცე ქალაქს გამოეყო სივრცე იმისთვის, რომ მომავალში ქალაქი ამოძრავდეს. უფრო რთული საერთოდ ისე აღმოჩნდა ადამიანების პოვნა, იმიტომ რომ ჩემი თაობა ყველა წასულია. ამიტომ ცოტა გამიჭირდა, მაგრამ საბედნიეროდ როცა სამსახურში მოვედი, სულ რაღაც ერთ თვეში აღმოვაჩვენე. აღმოვაჩინე ახალგაზრდა წერალი პაპუნა გიორგაძე, რომელიც ჩემთვის იყო აღმოჩენა, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან ძალიან საინტერესო ადამიანი იყო, თავისებური არის ძალიან, მაგრამ რაღაცა ენთუზიასტია. მე ვარ პაპუნა გიორგაძე, წერალი. ყოველთვის წერდი პრობლემებზე, იმაზე რაც მაწუხებდა. ახლა ერთადერთი რაც მაწუხებს ის არის, რომ ჩემი ქალაქიდან ყველა მიდის. აღარ მინდა ასე ხდებოდეს. მინდა რომ ქალაქში შეიქმნას ინაირი სიტუაცია, რომ ყველა იმ ადამიანს, რომელიც უკრავს, წერს, მღერის, თამაშობს, არ უნდოდეს ამ ქალაქიდან წასვლა. მინდა რომ ყველა დარჩნენ, მინდა რომ დაბრუნდნენ. ასე თქვი გიორგი. მე მაგაზრდება, ბაბუ, მე ვარ გიორგი მანაგაძე, ფოტოგრაფი, კინოოპერატორი. კარგი იქნება, რომ აქ შევქმნით ისეთ სივრცეს, რომელსაც ექნება мотиваცია, რომ ხალხი მოვიდეს აქ და ჩვენთან ერთად იმუშაონ. ყოველთვის გქონდა ჩვენ ეგიდია, მაგრამ არასდროს არ გქონდა იმის სახსარი, რომ რაღაც გქირავებიან რაღაცა რესურსები არ გქონდა, რა თქმა უნდა. თორე ანუ ხშირად ნახულობდით რაღაც პატარა სივრცებს, სადაც შევდიოდით და ანუ მუშაობდით ან სცენარზე, ან ლექსებზე, ან ყველაფერზე, ხელოვნების სხვადასხვა დარგებში. პატარა ხელოვნების ფესტივალი ბრიზანტით გადახურულ შენობაშიც კი ჩატარებულა ქუთაისში. ბოლოს 1-2 კვირის წინ მქონდა ჩატარებული ინსტალაცია, ჩვენი მეგობარი მხატვრების გამოფენა იყო და ჩემი მეგობრის ფილმების ჩვენება იყო ესეთ. ეს მოხდა ერთ-ერთი უბნის საფეხბურთო სტადიონზე. ჩაულებებად. ამ სივრცეს ამ მომენტში ძალიან დიდი იმედით უყურებ. და რესურსი აქვს, ჩემი აზრით აქვს ის რესურსი, რომ ადამიანები დააბრუნონ უკან. ადამიანებს მიცეთ იმედი და არ ფიქრობდნენ იმაზე, რომ არაფერი არ ხდება. შეიძლება სერიოზული ხელოვნების დაწესებულებად ქცევა ამ სივრცეს. კონკრეტული გეგმა და ახლობებით რაც შემიძლია ვთქვა ამ მომენტში, ის არის, რომ გარკვეულ ინიციატივას გავაკეთებ სკოლის მოსწავლეების ხელოვნების კუთხით სწორად განვითარებაზე. შეიძლება ეს აკაურობას მიეცეს რა გარკვეულ წილად ბიბლიოთეკის, შეიძლება საგაზეთო რედაქციის სახე. ოღონდ მარტო ამ კუთხით, რა თქმა უნდა, არა.
პირველი, რადგანაც კიბის გვერდზე გვაქვს ეს შემოსვლა და პარადული არის, ამ შემთხვევაში შეიძლება ის ჩვენი განსაზღვრული ფუნქცია, რაც საჭიროებაც არის, იყოს საკონფერენციო სივრცე, რადგანაც ყველაზე დიდი არის მოზრდილი რა. მედიათეკა, რომელშიც შეიძლება ასევე მეორე შემოსასვლელიდან მოხვდეთ და გამოვიყენოთ რეზიდენცია, სადაც ნუ ეს სამუშაო და კვლევითი სივრცე იქნება. რეზიდენცია. აუსიო. არგონავტების ექსპედიციიდან მოყოლებული ძველი კოლხეთის სამეფო დედაქალაქი ტურისტების რიცხვს არ უჩივს. ქუთაისის კოპიტნარის აეროპორტს, ოფიციალურად ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის საერთაშორისო აეროპორტს შეუძლია ერთდროულად მიიღოს 2 და გაამგზავროს 3 რეისი. მომავალში კონვერსიის მიერ ათვისებული სივრცის საერთაშორისო სტუმრები ალბათ ქუთაისის აეროპორტის პოტენციური მგზავრებიც იქნებიან. ამდე საუკუნის ბოლოს ამ პირის პერიოდს სტილობრივად ეს ასახულია ინტერიერის დეკორშიც, რაც საჭიროებს რესტავრაციას და კონსერვაციას. ანუ შემდეგი ორგანიზაციის თქვა ფუნქციონირება უნდა მოერგოს არსებულ სიტუაციას და არსებულ გეგმარებას. ეს დიდი ოთახი, რომელიც დარბაზის სტილში არის, ანუ დიდი არის მოცულობით, არა ჩვეულებრივი იქნება საკონფერენციო დარბაზად გამოვიყენოთ. გამავალი სივრცეები არის, დიახ, და ანუ შეიძლება კარგად მოერგო და კარგად პრაქტიკულად გამოიყენო, იმიტომ რომ აქ შეიძლება მულტიფუნქციური იყოს ეს შენობა და მრავალი მიმართულება მოიცვას. ხო, ვაკეთებთ ასევე მედიათეკას, ხო, როგორც მირანდა თქვა. სადაც, ნუ არ იქნება რა თქმა უნდა მარტო ბიბლიოთეკის და ლიტერატურული კუთხით მუშაობა არ იქნება მედიათეკაში. თუმცა დიდი ყურადღება დაექმნება ამ საკითხსაც ჩავატარებთ რაღაც გარკვეულ ღონისძიებებს საზოგადოებამდე მივიტანთ მათთვის უცნობ თანამედროვე ავტორებს და განვიხილოთ მათ ნამუშევრებს. ჩვენ ასე ვთქვათ, ახალ ორგანიზაციას შეურჩეს ესეთ სათაური იმერეთის ხელოვნების საბჭო, რომელიც გულისხმობს, რომ ჩვენ უკვე არა მარტო ქუთაისში არამედ გვინდა, რომ მთელი იმერეთის რეგიონში ვიმუშაოთ განვითარებაზე, განსაკუთრებით კულტურის და ასე კულტურაზე დაყრდნობით. ასევე ჩვენ გვაქვს დიდი გამოცდილება ფონდებთან მუშაობის და გვაქვს ასევე მეთოდი არჩეული, რომელსაც ვეძახით ჰიბრიდულ, ასე ვთქვათ, ეკონომიკას, ანუ ესი გულისხმობა, რომ სხვადასხვა ტიპის შემოსავლებით და დაფინანსებით და ჩვენი საკუთარი შრომით, ასე ვთქვათ, შევძლებთ ამ ორგანიზაციის მდგრად განვითარებას. ასევე გვინდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წყალტუბოში ტარდება ყოველწლიურად ფესტივალი შვეიცარიის განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით, რომლებიც ასევე ჩვენი პარტნიორები არიან და გვინდა, რომ ასეთ ლოკალურ ინიციატივებთან დაამყაროთ ურთიერთობები, კონდეს ასევე მათთან კომუნიკაცია და გაცვლები და ეს ყველაფერი საბოლოოდ რაღაცნაირად შეკრავს აი ქსელს, რომელიც ჩვენ ნელ-ნელა ვამვითარებთ გადაცემა კონვერსიის ფარგლებში. ადამიანის და შენობის ახალი სიტყვა.